მაშასე მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. დღეს კიდევ ერთი მატჩი გველოდება, კიბერ მატჩი ფეხბურთის ფედერაციასთან, პოზიტივისთან და საქართველოს კიბერსპორტის ფედერაციასთან ერთად, რა თქმა უნდა. დღეს ერთმანეს შეეჯიბრებიან გიორგი ცინცაძე და გიორგი რუსია. და ცინცაძე თამაშობს გერმანიის ნაკრებით, მაისურზეც შეატყობდით, რომელიც მანტის ჯიმ გადასამას, და გიორგი რუსია საფრანგეთის ეროვნული ნაკრებით თამაშობს. ასევე მაისურიც მანტის ჯიმ გადასცა გიორგი რუსიას. როისი ვერნერზე პასი გავიდა, ეს პასი დიახ, შემოტრიალდა ვერნერი, ერთი მეორე დაარტყა შორიდან ლორისი არ გამოვიდა. გერმანია უტევს, ნახოთ, ხა შეიძლება დარტყმა, დაარტყა კიდევაც და კიდევ ერთი კარგი მომენტი. სახიფათო ნამდვილად იყო, აქ დაკარგა ბურთი რუსიამ. ნახოთ გიორგი რას მოიფიქრებს. დატრიალდა ვერნერი, უკან პასი პოზიციურ შეტევაზე გადავიდა იგი, თუმცა ის მალევე დააბრუნეს ბურთი შეტევაში. როისი შემოტრიალდა, დაარტყა, არ ვიცი აქ შეეხო ლორისი ბურთს, არაფერი. კიდევ ერთი შანსი დრაქსტერის, ოპა, 10 და მერვე დარტყმა, 8 დარტყმა 0-ის წინააღმდეგ, 8-0-ზე ცუდი შედეგია. ჟირუმ დააგო ბურთი ბაპეზე, ბაპე ფიქრობს რა ქნას და ცუდი პასი მოიფიქრა ისევ. გადასარევი თამაშს ხედავ ჩვენ გიორგი ცინცაძის მხრიდან დაცვაში განსაკუთრებით და ნახოთ თავდასხმაში, ო ხარიხა, ნახოთ, არა, გამოიტანეს ბურთი, მშვენიერი დარტყმა ვიხილეთ. კიდევ ერთი მეცხრე დარტყმა დამთავრდა პირველი ტაიმი, 9 დარტყმა 0-ის წინააღმდეგ. კატასტროფაა, რაღაცა უნდა მოიფიქროს გიორგი რუსიამ აუცილებლად. ნახოთ სტატისტიკა ჩვენ 1-0-თან, ანუ ერთი დარტყმა სად დაინახა ვერ გავიგე, აი მეორე ტაიმი დაიწყო და საფრანგეთმა დაიწყო მეორე ტაიმი. ვარანი, პავარი, ისე ვარანი, კანტე, ისე პავარი, ისე კანტე გადავიდნენ, მოედი სეტრის იქით, მაგრამ ვერა კაკ უკვე ჩართო თავისი დაცვა, სინცაძე მიიწევს წინ ვერნერი, შეიძლება დარტყმა ლორისი, კიდევ ერთი გოლისგან იხსნა გუნდი ლორისმა. ნახოთ აქ რას სანე სახიბათოა, არა, მახვილი კუთხიდან უტყავდა სანე. ისევ გერმანია. ბოლო შტურმი მზადდება. როისის დარტყმა! და როგორც იქნა 1-0, როგორც იქნა. ნამდვილად იმსახურებდა გიორგი ცინცაძე ამ მატჩში გოლს, როგორც მინიმუმ. პირველ ტაიმში განსაკუთრებით აქ ლორისი უკვე უძლური იყო, მერამდენე ბურთი უნდა აიღოს ლორისმა, კარგი გათამაშებული კომბინაცია. ხედავ თუ რა კარგად შემოვიდა თამაში გომესიც და აქ მეტოხის ფეხის ქვევიდან გამომძრალი ბურთი იყო და ძალიან გაუჭირდებოდა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მეკარეს ამ ბურთის მოგერიება. 7 მაქსიმუმ 10 კიბერწუთი აქვს იმისთვის გიორგი რუსიას, რომ გაათანაბროს და შემდეგ უკვე ვიფიქროთ დანარჩენზე. პავარი, არა, აღსანიშნავია, რომ ცინცაძე განსაკუთრებულად გადასარევად ჩემს მიერ წაყვანილი თამაშებიდან გამორჩეული კიბერ მოთამაშია ფეხბურთელი, რომელიც ესე კარგად იცავს თავს. კარგია, კიდევ ერთი შანსი ბრანტი და ისევ ლორისი შემოტრიალდა და საბოლოო ჯამში ეს მივიღეთ, მაგრამ მომენტი არ დამთავრებულა. პოგბა, ოპა, არა, მატოიდი იყო ეს, მატოიდის მარცხენა საკმაოდ კარგი აქვს, მაგრამ რთული იყო პოზიცია. აი ხედავთ თქვენ სეივები ჰუგო ლორისა, 10 სეივი და მხოლოდ 1 სეივი აქვს ნოიერს და ისიც არ იყო რაღაც განსაკუთრებული. დამთავრდა პრაქტიკულად მატჩი, დამთავრებულია 1-0 და დიახ, ულოცავ გიორგი ცინცაძეს, მან მეორედ მოახერხა შოუ მატჩი გამარჯვება და გახდა ლიდერი ჯერჯერობით. ორი მატჩიდან ორი მოგება აქვს მას, საკმაოდ რთული მატჩი გამოდგა მისთვის, მაგრამ აინც მან შეძლო მოგება. მადლობა Game Zone-ას კონსოლისთვის, ჯოისტიკებისთვის და თამაშისთვის, FIFA 18-ისთვის. მადლობა მანტის ჯის მაისურებისთვის. მადლობა პოზიტივის და რა თქმა უნდა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას. ჩვენ დროებით გემშვიდობებით. დიდი მადლობა. ესე იგი, ვაგრძელებ მოგებების სერიას.
ამჯერად ცოტა გამიჭირდა და 1-0 დამაჯერებლად 1-0 მოვიგე. ორი თამაში და ნოლი მოგება მაქვს, იმედია ვინმე გამოჩნდება რომ დამამართო. ყველაზე ადვილი თამაში ალბათ ეგ იყო. და მაქსიმალურად ჩაკეტილად თამაშობდი. მოვა რა კოა, ჩვენი ფლოუფოს კიდევ წარმოადგენები და ის მაინც მოიქებს. მადლობა მანტის ჯის ესეთი კაი საჩუქრისთვის. მადლობა მანტის ჯის სამ მაიკისთვის. თქვენიც